Gelatis renumirireba UNESCO-s nuskhashi amjerat damouqideblat da Bagratis tatsis gareshe datsqebulia. Pirlvari dokumentatsia UNESCO-s kartuma mkharem ukve moatsoda. Procesi savaraudot 2 tsels gagzeldeba, mushaoba gagzeldeba mtsxetis statusis shesanarchinobotats, radganas dargoebis gamo UNESCO-dan Sveti Tsxovlisa da Juris Monastris amoqebis saptqem tsuavetgas. Paralelurat ki kulturis utsqeba UNESCO-shi shesatan akhal nominatsiebze saubars itsqebs da dges 2 savaraudo versias asakhelebs. Keti Beraya gui ambobs. Ერთ-ერთი შემლე დაგისახავთ ალაზნის ველი, როგორც ისტორიულ, კულტურულ, ლანდშაფტური ღირებულება, მაგალითად. Რა ფორმიდან შევა თუ არა საერთოდ ალაზნის ველი UNESCO-ს მსოფლიო კულტურული მემკვიდრეობის ნუსხაში ჯერ შეჯერებული არ არის. სპეციალისტები ამბობენ, რომ ახალი სია ჯერ კიდევ დამუშავების პროცესშია, ვერსია კი ბევრია. ვაზიხეთის უკეთ შეფასებულია მისი აიღო, შეაფასა სუფთა მხატვრულობით, ღირებულებით და ფასეულობით, ეს იყო რაღაცა 500-ი. Unde s-a adus omul, am olafes, dar și s-a bani și dro, da, pune și de bani. Tum să manem de chi specialiste, si UNESCO-s nu s-a și șetanil, inzegle bi status său tot mușaoba, rom le bi zgauare se volim dgomare obis gamo, sapt ca cim hop, zecta nu s-a și cebien. Ametav ze cartul în care, ert nominație și opi Bagrat i se da gelatist ad zrevident, gelatist gadar ce nastil lobzradgan. Bagrat, UNESCO culturul lui Memcu Drobi, zeglat agarcnops, gelatist halahari nominire bi sakit san dacau și rebit, culturii sutra bi sa amadgen le bi sa prangece, UNESCO sa amadgen le bi sa cehne. Faptul privat, Bagrat i უკვე გამოიჩინა თუ შეიძლება ითქვას გელაც და ახლა ყველაფერს ვაკეთებთ იმისათვის რომ გელათი ცალკე ნომინაციად იქნეს მიღებული ანუ რენომინაცია მიმდინარეობს მის შეხვედრაზე განვიხილეთ გელათისა და ბაგრატის ნომინაციის საკითხი მსოფლიო მემკვიდრეობის ნუსხაში გავეცანი ქართული მხარის მიერ წარმოდგენილ დოკუმენტს რომელიც ძალიან კარგად წარმოაჩენდა საკითხს და აქამდე მიღწეულ შედეგს არის მოსამზადებელი მხოლოდ მცირე შესწორებები რისი შესრულებაც სრულიად შესაძლებელია იანვრის ბოლომდე როდესაც დოკუმენტი საბოლოო სახით უნდა იყოს Cartul în care smerge o tișe sahe bomza de boli pirodi documente UNESCO s-ar umadgen lebma, s-a mușau și hodraze de adevita ce apases. S-a bolo versia ki tebe roșu unda ga examnu su kuem omolți l-și amat gomaze ki argamorit schoen omu cuoli specialiste bi adgul ze vitare bizgasa snuva ce amolidni. Ჩვენ ვამზადებთ მის ასე ვთქვათ დოსიეს, რომელიც ბევრ სხვადასხვა ასპექტში იცავს, მათ შორის საკანონმდებლოს, სოციალურს, ეკონომიკურს, ტურისტულს და სხვას, გარდა წმინდა მემკვიდრეობითი ასპექტებისა და ნუ ნახოთ რა გამოგვივა. Კულტურის უწყებაში ვარაუდობენ, რომ გელათის ხალახალი ნომინირება შესაძლებელი 2 წელიწადში გახდება. პარალელურად უნდა გამოსწორდეს ცხეთის ისტორიული ძეგლების მდგომარეობაც, რადგან სვეტი ცხოველი და ჯვარც უკვე რამდენიმე წელია საფრთხეში მყოფი ძეგლების ნუსხაში რჩება და თუ მდგომარეობა არ გაუმჯობეს და შესაძლოა ნუსხიდან საერთოდ ამოიღონ. We discussed mostly in detail the საუბარი შეეხებოდა მცხეთის ისტორიული ძეგლების დაცვასაც. ამედაბზე მთავარი საკითხი არის ბალანსის დაცვა ისტორიული ქალაქის განვითარებასა და მისი დაცვისთვის აუცილებელ ფაქტორებს შორის. მსოფლიო მემკვიდრეობის ცენტრმა შეიმუშავა ახალი საქალაქო პროგრამები და შეუძლია გასცეს რეკომენდაციები ისტორიული ურბანული ლანდშაფტის დაცვა განვითარების საკითხებზე. ჩვენ ვიმუშავეთ კულტურული მემკვიდრეობის სახელმწიფო პროგრამის შექმნაზე, მონახაზი მზადგვა, რომელიც სწორედ აი ყველა ამ საკითხის განხილვას ითვალისწინებს. ძალიან მტკივნეული საკითხის, რომლის გარეშეც ჩვენ არამც თუ ვერ შევინარჩუნებთ, რომელთა გადაწყვეტის გარეშე ვერ შევინარჩუნებთ მცხეთის ძეგლებს, არამედ თუ ვერ გადამჭერით ეს საკითხები, ფაქტობრივად ეს ძეგლები ამოვარდება კიდეც. Კულტურის უწყებაში დღეს განაცხადეს, რომ ძეგლების მდგომარეობის და მათი სტატუსის დასაცავად კომპლექსური მიდგომაა საჭირო, რის გამოც უწყებათა შორისი კომისიაც უნდა შეიქმნას. სპეციალისტები იმედოვნებენ, რომ UNESCO-ს ნუსხაში არსებული სამივე ნომინაციის შენარჩუნება შეძლებენ, მიუხედავად იმისა, რომ ბაგრატის ტაძარმა მსოფლიო მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი დაკარგა და ამ ნომინაციის დაკავებას ახლა გელათის ტაძარი მის გარეშე ცდილობს.